სიახლე გვირილაში გაატარე მეგობარი ბარათი და მიიღე ორმაგი სარგებელი. უფრო იაფი ფასები ნებისმიერ შენაძენზე და 5% მეგობარ ბარათზე. გადაცემის პარტნიორია სუპერმარკეტების ქსელი გვირილა. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45. გამომგონებელი ვასო და ფულის საჭრელი მანქანა. ესე იგი, ეს გამოგონება გავყიდე უკვე. სქელ შუბლა იყოს, სქელ შუბლა. ეს კაია. რაც შეეხება ახალ გამომგონებელს. გუშიღავე მოვიფიქრე. ფეხთათმანი. თუ არის ხელთათმანი, რატო უნდა ფეხთათმანი? ფეხთათმანი. აბა ფეხთათმანი. გადასასვლელი ხო არის ზებრა? ჩემთან იქნება პანდა. პანდა დიდია და უფრო დიდი გადასასვლელები რო იქნება პანდას გადასასვლელი. რა დავიბადი ასეთი, მოკლედ, რა გავჩნდი ღმერთო, ასეთი გამომგონებელი. ნეტა სადმე არის ვინმე, ასეთი რა დავიბადე. ვასიკო! ხო დედა! ვაი შენ გენაცვალოს დედაშვილო, ჩემო გენიოსო. ჩემო ერთადერთო და ნიჭიერო შვილო, კარგი აღარ გინდა დედა. როგორ აღარ მინდა დედა, მუშაო. მესმის შვილო, მაგრამ დაანებე თავი რა. რომელი საათი ერთი წამალი მაქვს დასალები და არ დამავიწყდეს მე. ეხლა არ ვიცი დედა რომელი საათია, მაგრამ ზუსტად ამ დროს ხვალ იგივე დრო იქნება. რა იცი შვილო? აა ნახე. ზუსტად ხვალ ამ დროს ხვალ ამ დროს ნახე ზუსტად 4 საათი იქნება. ასეა დედა, ასე რომ გადმომდის თვით. შენ მოიცი მე რა მოვიფიქრე დედა? რა მოიფიქრე? ფეხსაცმელი ხო არის? ხო. ძირიანი ფეხსაცმელი ხო არის? ხო. უძირო მოვიფიქრე. კარგი. ძირი რო არ ყოლის, თან ზაფხულია ეხა დადის ხალხი იტანტალებს, დათმება, მერე ძირი დაჭირდება და ორმაგად მოგებას ვნახულობ. გენიოსი ხარ, მიაწერე დედიკო ეგეც. უძირო ფეხსაცმელი. არსად არა თქვა, ეხლა შენებურად ლაპარაკი არ დაიწყო, თორე წაგართმევენ ამიდიას. შეგნებულად გაუყევლად წერო, ვერავინ წაიკითხო. ისწავლე ჭკუა. აბა რა. აბა კიდე რეებია. მაგრამ ორი ცალი მაქვს დედა, ისეთი გამოგონება რომ არ ვიცი, აი ქვას გახეთქავს. რას ამბობ შვილო? ილონ მასკი გასყდება შურით. რომელი? ახლა მოდი თამუნას დაველოდოთ. მოვიდეს და მერე გეტყვი. ჯობია დაველოდოთ. ზუსტად მაქვს 3496 გამოგონება. ორს გაგიმხელთ. მობრძანდა ქალბატონი. აი მე როგორ დავიყალე ღმერთო, აღარ მინდა ასე ცხოვრება. მომეხმარე რაღაცა ერთი რამ დაგღალა თამუნა და რას დაგწუწუნებ თავზე შვილო, მე რა ვიცი, მეც ვიყავი შენ ხელა და ვმუშაობდი. რა რამ დამღალა, ქალო, რა რამ დამღალა, 1 საათი მაქვს შესვენება სამსახურში და ამ 1 საათში კურიერად დავიწყე მუშაობა, რომ სამი შეკვეთა მივიტანო, რომ ოჯახში კიდე დამატებითი ფული შემოვიტანო. ესე იგი 10 სამსახურში ვმუშაობ უკვე და კიდე რამ დამღალა? ნუყვირი, ბავშვი ახალ გამოგონებაზე მუშაობს და ნუყვირი. თამარ, რატო წუწუნე? მე ხო მოგიგონე, მოვიფიქრე მე წუწუნის დანადგარი. ჩაიდე ჯიბეში და ის უწუწუნებს და შენ იქნები მშვიდად, რა ვერ გაიგე. რთულია? ხო, აი მაგ წუწუნის აპარატის მოგონებას ერთი სამსახური გეშოვნა, ხო შეიძლებოდა და შემომეშველებოდი, ვასო, ფინანსურად. რა ახლა რა ვჭამ წუთას? შემომეშველებოდი. შემომშველებელი დანადგარი დე. მიაწერე დედიკო ეგ და მე და თამარ. გაჭირებულები შემშველებელი აპარატი. ერთი იცოდე რა, წუწუნი და ნეგატივი ამის მერე კარის იქით დატოვე და ისე შემოდი დადებითი აურით. ბავშვი რო ფიქრობს რომ არ მინდა ეს ის არა ქვია. დაწუწუნო თავზე. ჰა, რო დამირეკე ეხა რაღაცა საქმე მაქვს, სასწრაფოდ მოდიო, გამოვიქეცი პაუზაში, მე-9 სამსახურიდან მე-10-ში არ დამაგვიანდეს და მაჩვენე რა გამოიგონე. ისეთი რაღაცა მოვიგონე თამარ. ჰა. ფურორს მოახდენს. მიდი მოვახდინოთ ფურორი. შენ გენაცვალე. აი! რა არის ეს? არა, დააკვირდი. თან ანათებს აქედან. დრელია? არა, თამარ, რა დრელი ასე პრიმიტიულად? აბა თუ მიხვდები. გამომართვ. აა, მივხვდი. გამოვიცანი, ვასო. მიდი აბა. ჰოლანდიური ყველის ნახრეტების გასაკეთებელი აპარატი, ხო? დე, შენ უთხარი, ხო? არა, რატო გაუხარი, ვერ გახდი. მართლა ეღარი? ხო, აბა რა. ვაიმე. აი რო ლაპარაკობ არა, ვასო. შენ ხარ გენიოსი. ახალი ამბავი, გენიოსი რო ვარ. შენ ხარ ვასო სუფთა გენიოსი. სუფთა გენიოსი ვარ. აი დედა შენი რო ამბობს რომ ვასოსო თავშიო ტვინის მაგვირათო სხვანაირი ტვინი უდევსო. 100%-იანია დედა შენი, ოღონდ ტვინი კი არა, რაღაცა სხვა გიდევს. ორივე დედაშვილი ხართ სუფთა გენიოსები. სუფთა გენიოსები ვარ. რა ახალი ამბავი ახლა. ახალი ამბავი. კიდე რა გამოგონება გაქვს? რა გამოგონება გაქვს? რატომ მომიყვანე მაჩქარება მეათე სამსახურში? მიდი შვილო, მიდი. ადექი? ადექი. არა, მოდი ჯობია დაჯექი, შეიძლება გაგიჟდეს დაჯექი. ენაცვალოს დედა. მე მოვიფიქრე. ნელა. ფულის მომჭრელი აპარატი. აუ. დიახაც. რა ფულებს ჭრი რა, ევროებს, დოლარებს თუ კოლხურ თეთრებს თუ რა ჭრი. იქ სეტინგებში შეხვალ და მიუთითებ ევრო გინდა თუ რა გინდა. მიუთითებ და იმას გიჭრის. არა ბიჭო. რას ბოდიალობ ბიჭო? ხო, ეგრეა. რა ხო, კაცო. გამომართვი. კოლხური თეთრი. ბიჭო. ხო, რა იყო, რა გაგიყვიდა, ვერ მოვიფიქრებდი ფულის საჭრელ აპარატს თუ რა, ვერ გავიგე. არა, ამდენი ხანი, აი სრულიად იდიოტურ და გამოუსადეგა რაღაცებს იგონებდი, ვასო და ეს მართლა გამოიგონე. რომელი იყო ერთი გამოუსადეგა? გაჩერდი ერთი წუთი, ნუ უსმენ შვილო ამ შურიანს. ეხლა მომისმინე. ამისი გამოგონებებიდან რომელი იყო უსარგებლო ერთი გამაგებინე. მე ჩემ შვილს არასდროს არ ვიცავ, მაგრამ ჩამოგითვლი ეხლა, ჩამოგითვლი. ხუთთვალიანი სათვალე. ხო, იმიტომ რომ ვიცი ხუთი თვალია, კი ბიჭო. ყინულის ქვაბი. რა, გადასარევი. კაქტუსის ტრუსიკი. ხო, ძალიან მაგარი. ტელევიზორის პულტის პულტი. ხო, იმიტომ რომ იკარგება პულტი და მეორე პულტი გააქვს რა. ქადარიგი დაიქი. ხო, და რომელი იყო აქ მაგარი გამოგონება? ყველა და ეს ფულით მაინც არ გვინდა ამაზე ვლაპარაკი ეხლა ვასო. მართლა გამოიგონე ფულის საჭრელი აპარატი. დიახაც. აი არ ჯერა ვასო. გეხვეწები მოჭერი ფულები რა და სახლი ვიყიდოთ, სამოგზაუროდ წავიდეთ ვასო. 10 სამსახურში აღარ ვიმუშავებ ვასო. დამშვიდი თამარ, ვიცოდი რომ გაგიჟდებოდი და ფურორს მოაქვს ჩემი გამოგონება. თავარი ფული არ არის თამარ. თავარი არის წისვლა კარიერული. აბა რა, აბა რა, ფული რა, დროებითია. ფული ხელი ჭუჭყია, ფული დედა, რა არის ფული? არც არაფერი. აბა რა. თავარია განვითარდე და წინ წახვიდე შვილო. ბიჭო, ხალხი მუშაობს იმისთვის, რომ ფული იშოვოს და შენ უმუშევრად შეგიძლია გქონდეს ფული, ვასო, რას მელაპარაკები? მიდი მოვჭრათ ფულები ეხლა. არ შემიძლია, ვერა, არ მიდი, ფენის ფული მაინც მომიჭერე და ჭურჭლის სარეცხი მანქანის ფული მაინც მოჭერი, ცოტა მაინც, ბიჭო. რა ადვილია ლაპარაკი. არ გამოვა თამარ, არა. გავყიდე. ფულის საჭრელი აპარატი გავყიდე. ნუ ფაქტურად, ნუ თეორიულად გავყიდე, მაგრამ მოვა ის კაცი და დაიღებს უკვე. ესე გადაწყდა. რა გაყიდე ბიჭო? ფულის საჭრელი აპარატი გავყიდე. რამდენად გაყიდე ვასო? 500-ად. რა ბიჭო? 500-ად. 500,000-ად გაყიდე ფულის საჭრელი აპარატი? 500 ლარად. ჰა? დიახაც, 500 ლარად გავყიდე. აქ არ არის ფული ყველაფერი. არ არის ფული ყველაფერი. ვაიმე ვასო, მე მოგცემ მაგ 500 ლარს. აი ამ წუთში მოგცემ მაგ 500 ლარს და მომყიდე. არა, ვერ მოკიდე, შანსი არ მაქვს. 1000 გაძლევ. შანსი არ არის თამარ ეხა, მე სიტყვის კაცი ვარ, მე იმ კაცს დავპირდი, შენ მოკიდი მეთქეს და დამთავრებულია. 2000 ლარს გაძლევ. ვერა თამარ, ვერა, გამორიცხულია. გამორიცხულია. 2000 მოგცემ და ვაფშე წავალ ამ ქვეყნიდან და ცხოვრებაში აღარ გნახავ. არა მეთქი თამარ, არ გამოვა. თქვენც ასე ფიქრობთ ქალბატონო, რომ უნდა გაეყიდე ეთანხმები? დიახაც, მასე ვფიქრობ, უნდა გაეყიდე, იმიტომ რომ იმ ფულით ახალი მიზნები და ამოცანები უნდა დაისახოს ჩემმა ვასიკომ. განვითარება. დედა გენაცვალოს. აი როგორ ეთქობა რომ დედა ჩემია და სწორად აზროვნებს და შენ რატო ფული ფულისგან არაფერი არ გეცო. ფული არის ხელი ჭუჭყი. აბა რა არის მთავარი მითხარი? მთავარი არის მიზანდასახულობა და ამოცანები. ეგ არის. დიახაც? ამოცანებია მთავარი. ამოცანები ჩემ თავი. წირო დამიდგება ამოცანე ერთი სული მაქვს, როდის ამოვხსნი? კაი, მე გეტყვი ხა. და ეხა ამას ამე. აზრი არ აქვს. მე გეტყვი ეხლა ერთ ამოცანას, დაჯექი მომისმინეთ ორივე. ესე იგი, A პუნქტიდან და B პუნქტიდან ერთდროულად გამოვიდა ორი სირბანჯო ადამიანი. ხო, ადამიანი. ისინი ერთმანეთს შეხვდნენ C პუნქტში. ამოცანა გვეკითხება. ვინ არის ეს ორი სირბანჯო ადამიანი? თუ C პუნქტი არის ამ სახლში. მოიცადე ერთი წუთი. ადამ ბეზე გამოვიდა, ესე იგი ადამ ბეზე გამოვიდა C-თან შეხვდა. ხო, მიდი იფიქრე. არ ჩხარო, იფიქრე. მინიშნება შემიძლია მოგცე. მინიშნება რა შეიძლება, აბა? მინიშნება არ მინდა მინიშნება? არ გინდა. მიხვდები. დაფიქრდი, შვილო, დაფიქრდი. ნახე, ადამ გამოვიდა. არ მინდა, მაცადე, მე მიხვდები. გაცდი. მაცადე. გაცდი შესირბანჯო, გაცდი. სირბანჯო, რაღაცა ნამიოკია, დიახ, სირბანჯო. რა არის, შვილო, იფიქრე, ამუშავე ტვინი და რაღაცა არის, ერთი წუთი მაგას მე გამოვიცო. მობძანდი? გამოიცანი. შეუბედურო, შე კი არა და მე უბედურო. გაუმარჯოს. გამარჯობა ბატონო. გამარჯობა. მე დილით რო გელაპარაკეთ. ფულის საჭერ აპარატზე. კი, აგერ არის ბატონო. ეს არის მართლა დაუყიდია. კი. ეს არის ხო? დიახ. კი ბატონო, ოღონდ ბატონო ვასილ, ერთი პრობლემა მაქვს. რა პრობლემაა? თუ იქნება შესაძლებელი რომ ეს 500 ლარი, ხო 500 შევთანხმდით? 500 შევთანხმდით. ეს 500 ლარი რომ მე სიტყვის კაცი ვარ, რო 500 500, აბა რა. აბა რა. 500 ლარი რომ იმ თვის ბოლოს რო ჩაგირიცხოთ, იმიტომ რომ ძვაკაცის დედას რაღაცა ნეკათიცე შეექმნა პრობლემა. ხო. რაღაცა ჩაბრუნება აქვს ჩხილის თუ რაღაცის და არ არის პრობლემა, შემოძავება, თუ მასე გაჭირებულია და მე ჩემთვის თავი ფული არ არის. ჩემთვის არის მიზანდასახურება და ამოცანები, რომელიც ეხლა ვერ ავხსენე, რაღაც ამოცანა მითხრა, დღემდე ვფიქრობ მაგას. ხო, იმ თვის ბოლოს შაგირიცხავთ. კი, არ არის პრობლემა, კაცო, მთავარი არის რომ მე სიტყვის კაცი ვარ, რომ ვიტყვი 500 კი წაიღე ძმაო, წაიღე. არ ინერვიულო შვილო, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ გაჭირვებული ოჯახი და ფულის პრობლემა არ აგვაქვს. თან აგერ ჩემი ძალით 10 სამსახურში მუშაობს და მე-11-საც დაამატებს. ეგ არ არის, თან ისიც რა, შიჯო გამოვარჩა, ჩემმა მოტივაცია დაეკარგოს და წაიღე. კარგით, მოკლედ გაიხარეთ. უღრმესი მადლობა. შეგეხმიანებით იმ თვის ბოლოს. კარგად ძმაო, კარგად. რა არის ახლა ეს? რა? ფული გამომაცალე ხელიდან და უნდა დავიმატო კიდე სამსახური, ვახა. აჩედი, ხოცები ნუ წუწუნე ყველაფერზე თამარ რა, ნუ წუწუნე ყველაფერზე ხოცები რა. დედა. ხო. ეხლა მე დავფიქრდი. რაზე დედა გენაჩ? დავფიქრდი და სივრცე არ მყოფრის ამ სახლის მე რო ჩემი ესე იგი ამოცანები და მიზნები განვახორციელო. არ მყოფრი, სივრცე არ მყოფრის. სივიწროეა. ახალი სივრცე გჭირდება. ჭირდება ახალი სივრცე. არა, ჭირდება ბავშვი. ხო და მე ვიცი ერთი ადგილი ვასო. კაი დიდი სივრცეა. ხო, აბა. ეზოც აქვს. კაია, ეზოც აქვს. საკუთარი ოთახი გექნება, თან ყურადღებას მოგაქცევენ, ყველა მოგაქცევს ყურადღებას, მოგივლიან და მეზობლებიც გეყოლება, არ გინდა? მეზობლები ვინ ეყოლება, მეზობლები? რა ვიცი, ნაპოლეონი, ცეზარი, ჰიტლერი, ხან ვინ ვასო. კარგი რა თამარ, ეხლა უკვე ეხლა რა ესეთი გიჟი გონი ვარ მე? არა, მაინტერესებს, ესეთი გიჟი გონი ვარ ეხლა მე? არა, რას ამბობ, ვასო, გიჟი როგორ გონი ხარ, კაცო? დიდი ამბავი, ახლა ფულის საჭრელი აპარატი თუ ვიღაცას აჩუქე. ჭირდებოდა და მაგის გამო გიჟი ხო არ იქნები, მაგას ხო ყველა იზამდა, რა გიჟი, რას ლაპარაკობ. ამას წინათ კიდე 20,000 დოლარიან სილიკონ ველზე სამსახურზე რო უარი თქვი. უარი თქვი? მაგას არა გიჟი რანაირად ხარ, მაგას ხო ყველა ეგრე იზამდა. არა, რა გიჟი, კაცო. აბა რა. სამაგიეროდ და მთავარია რომ ეს ელექტროკუსაჩკა და ის გრძელტუჩა მუშაობს გადასარევად ქონიჭალის ოთახნახევრიანში. კი ბატონო. ეგ არის მთავარი, თორე ფული რო არ გვაქვს, დიდი ამბავია ახლა. სქელტუჩაც დავამატე თამარ, სქელტუჩაც მოდაშია სქელტუჩები დავამატე სქელტუჩა. გაიხედე, გამოიხედე, ვინმეს აქვს სქელტუჩა ყველას აქვს. მთავარია შენ გქონდეს. სქელტუჩა აქვს ყველას. მე ფული რა გვინდა? არ მინდა ფული. არ გვინდა ფული, არ გვინდა, არა და რა შეჭამე კიდე? რა არ გვინდა ბიჭო, რამდენ სამსახურში უნდა ვიმუშაო? მითხარი, დავეხმარე რაღაცით ადამიანი არ უარგისი, არ გავუყადე. ეს ხო ხარ? ეს როგორ მოიგანეცოლა? არ მინდა რომ ჩავერიო. არ მინდა რომ ჩავერიო, მაგრამ ეს რა მოსაყვანიოსები ორივე რა. ცოლის პულტი და უყურე. მიდი რა შენ. რამდენი ხანი უნდა აწვალო შენიც? აი ეგრე რა, სად იყავი აქამდე რა? გავისვენე დედა, ამას ხო იცი ახლა მოდი აქედან მოუარე. მეორე რაღაცა ხო დაამატე. აქედან მოუარე უყურე. ეს არის მიუტე აწერია. ეს არის ეს არის ეს უყურე? რა არის ეგ? გასაშტრიკინებელი. მიდი აბა. თუ იცი რა შვება ეს? რა შვება? უყურე? უი რა კარგი არის. უი რა კარგი. ეხლა მომისმინე ერთი წუთი. მაგას მარჯვნივ შესაბრუნებელი ხო? აგერ აქ მარჯვნივ შესაბრუნებელი. შეაბრუნე. ჰა, უყურე? ერთი წუთით რო არ დაეჯახო, აბა დროზე სამსახურში. მიდი ქალბატონო და ეს გავს ეს ცელოფანი და ისე მოიტანე. დაჭექი დედა რა, დაჭექი რა. მიდი შვილო რა, გავაგრძელოთ. აბა რაზე გავჩერდით დედიკო? ღამის გასათენებელი აპარატი. უკვე მომწონს, მიაწერე და ჩუმა. ხო დაღარდება, ხვალ ხო უნდა გათენდეს. აბა რა. მე რო არ ვიყო, რა გაათენებს რა? არც არაფერი. გაათიანების სკოლის ბანკეტი. დაანები ამ ტელევიზორს თავი ხო ხედავ, დენი მაინც არა გვაქვს. როდის იყო ჩართული, აღარ მივატრიალებ მაინც. იქი ტყილა მაინც. ვაიმე რა კაი ვქენით, არა ბავშვების ბანკეტი ჩვენ სახლში რო გადავწყვიტეთ, ვასო რო გაგვეკეთებინა რა. აბა რა კაცო, აბა რა. სახლს მაინც რა ჯობია სახლს, მაგრამ სადაც მივედი დარბაზი მეთქი იქნება დაგვითმოთ მეთქი ყველგან ხედრიონის ისაა, რა ქვია? შტაბ-ბინა გახსნილი და საწავიყვანდი. ასე მშვიდობ მეცოდინება ჩემი ბავშვი მშვიდად არის და ხო და ჩვენ სახლში კაია რო გადავწყვიტეთ, უსაფრთხოდ მაინც იქნებიან. უსაფრთხოდ იქნება, მაგრამ გუშინ გამოყო გენაცვალე ეგერ. ბესომ გამოყო ავტომატი, დააკაკანა, გააწითლა მთელი ეს ტრანსირები, მერე ეს მოვიდა ლადო, გადმოყო მუხა ისროლა, ეზოში არის ღრმული, რავი თავიდან მეგონა მეთქი რაღაც გასკლა მეთქი. ხო, ეგრა ხო, მაგრამ ნუ შედარებით უსაფრთხოდ მაინც იქნებიან. აღა იმათი შიშით აქ ვინ გაგვეკარება, მაგრამ მაინც კაი ასე მაგას ვამბობ, კი. კაია ბავშვებს ბოლოს არის ბანკეტი რა კაია, საკია. აგე? დაიმე შუქი მოვიდა. აი? რა ხდება ვასა ხო? ხედრიონელი ვარ, გიორგი. ხო. ჩვენი ციაკო. ხო. მაგან თქვა რომ თუ ციაკოს ბოლოს არიო და ბანკეტი არიო, ნახევარი საათიო, პირობას გაძლევ რომ დენი იქნებოდა. ა ბატონო. სიტყვის კაცია გეუნები. შახ მაგას და სანაცვლოდ რას შეპირდი ვასა? სანაცვლოდ მე ვთქვი რომ შეგიძლიათ ციაკო ცოლად მოიყვანო მეთქი. იმიტომ რომ სხვა შანსი არ ანუ ნახევარ საათში დენში გავცვალეთ, მაგრამ ისევ მაგის ბედისთვის და ბედნიერებისთვის ვასა. ეგრეთ ამ რა მაგრამ ეხლა სიძე თუ არ აყავს ხედრიონელი ან სადმე ფორმირებაში გაერთვიო დაჭაგრული ხარ არა მართალი ხარ, მაგრამ აი ხმაურია ბავშვები მოდიან მგონი. შესაძლებელი ჩავაქოთ. ჩავაქოთ. გილოცავ ბავშვებო. გალაზები ხარ, გილოცავ აბა რა საქმე როგორ ბრძანდები? კარგად. აბა გილოცავ აბა დამბრძანდი. გადადი შენ გიორგი. შეხედეთ, მთლიანი პური ვიშოვე. აბა რა, რო უთხარი რომ მეთქი ბავშვის ბანკეტი რომ მთლიანი პური გავამატანე. აუ რა ბანკეტი გვაქვს. რომ მთლიანი პურები აღარ გაგიკვირდებათ. რატო ვითომ? ეგ რა არის? ეს რა ბანკეტია საერთოდაც. ისეთი დრო მოვა, ხალხი ბანკეტს კლუბებში გადაიხდა. საზღვარგარეთ. მე მithქვა. რა მეცოდება ეს ბიჭი? წიგნმა სულ გამოაშტერა ეს. არა და რა კაი ოჯახის შვილია საკალი. ორიას რატო უწერდით? არა თქვენი ხელა ამაგი გაქვთ ქალბატონო თამარ. ამ ბავშვებზე რომ რა ვიცი, თქვენზე ცუდი მირა უნდა თქვას. არავინ არ იტყვის, რა თქმა უნდა, ცუდს. რა კარგია რომ მოხვედით. არ მინდოდა, მართლა არ მინდოდა, მაგრამ ეს ჩემი ცეტიანა 13 კლასელია და რო არ გამოვყოლოდი, მერე შეიძლება გათხოვდეს ქალბატონი და ზივარა. რა დროს გათხოვება ანა ჯერ, რა დროს? მეც მაგას ვეუბნები, მაგრამ ეს ლიცეუმი ან კოლეჯი რაღაცა ცხოვრება ნახე და მერე გათხოვებას სულ მოასწრებთ. აი რა. აი ბექაც მოვიდა. გამოდი. რა. ა ბექა. ვაცია. ვა ბექა. ვაცი. ვა ბექ. ვაც. ვა ბ. ბანკეტი გაქვს? ხო. შენ? მეც ხო შენი კლასელი ვარ, ნა. ხო. სხვა? რავი, ღელავს ზღვა. შენ? მეც რავი. ლამაზად გამოიყურე. მადლობა. დედამ უთოთი გამისწორა თმა. მერე შუქი წავიდა და მაგიტო ავიწიე. ო, ყური ცოტა დამწვარია, მაგრამ ძალიან გიხდება. ხო, ისე შენს თმაზე ძმრის სუნი აგდის, მაგრამ მაინც სიმპათიურად გამოიყურები. ხო, რა ვიცი. ხო. რა ვიცით. ხო. რა? არა, რა ვიცით? რა ვიცი? ხო, რა ვიცი. მე ვიცი. მაშინ ჩვენ ვიცით. ჩვენ რა მაგარია. მოდი, ერთად ვთქვათ ჩვენ. კარგი? კარგი. მერე გადავიქნე. ჩბ? ენ. აი, აქედან ის ერთს მოტეხავ, მაგას გამოატყი აქ. ჩმორი თავი, ჩემი თავი მეზარი ვინ არის? გაგიჟებულია მამა შენი, რო გიყურებს. დაჯექი წესიერად. დაჯექი მესაშვილო. ისა, მუსიკა რატო არ არის? თვითონ მაგაცით. ბოდიში წეღან რაღაცაზე ჩავფიქრდი და ეს კასეტა გავაფუჭე ლენტი. მე გავაკეთებ. მიდი ბექა, შენ გააკეთე. სია, მე გავაკეთებ. კარგი ბექა. როგორ გააკეთებს? ბექას ყველაფერი შეუძლია. ვა, ბექაც? ყველაფერი გამოგდის შენ? ხო, რავი. ხო. ანა, რა ხდება? რა ხდება რა, არ შეიძლება კლასელს ველაპარაკო? ასე არ უნდა ელაპარაკო, არ შეიძლება. როგორ? რავი, ანა, ბარემ მეგობრობის დღიური შეავსებინე ბექას. ვაიმე, ვითომ შენ არ გინდოდეს რომ შეავსებინო რა მეგობრობის დღიური? მე რომც მინდოდეს, მერე რა მოხდა? და მე რომ მინდოდეს რა მოხდა? რაზე ჩხუბობთ გოგოებო, რა გჭირთ? რა არის, გოგო? რა არის ეხლა ამდენი ხანი გისმე? რა დღეში ხარ? რას უგათხოვებაზე უნდა ფიქრობდე შენ? გაჩუმდი. დაჯექი, შვილო, დაჯექი. იცოდი, არ ვიცი, საღამოს ჩაგიყვან და 10 ლიტრი წყალს ამოგატანინე ფანტაზიული ჭიდან. ჭამე. სია, ვალსი ხო არ ვიცეკოთ? კი, ვიცეკოთ, ბექა. რომელ მუსიკაზე? ლედი გაგას და ბრედლი კუპერის შალოუ ჩავთოთ. ეგ სიმღერა ჯერ დაწერილა და თუ გინდა 20-25 წლის მერე გავშალოთ ხელები. ხო. მე მთელი ცხოვრება დაგელოდები, ბექა. შენს დამელოდები? მეც დაგელოდები. არ მომწონს ეს გეუნები, რაღაცა ცუდად დეკურკურება ჩემო გოზა. გადავაფშვინ თავზე რაღაცა წატურნი. აი დაწყნარდი. გამოათვი აქეთ. აუ, მეგობრებო, მოდი მუსიკა ჩავთოთ და ვიცეკოთ რა. აჰა. შეიძლება გეცეკო? არ ვიცი, მამას ვკითხავ და ნახოთ. დედა, ხო დედა. მამა არ მელაპარაკება და კითხე რა შეიძლება იცეკოს თქო? მოიცე ერთი წუთით. ვასო, ციამ შეიძლება ვიცეკო? ვის უნდა იცეკოს? მოიცე ვკითხო, ვის უნდა ეცეკოსო? არავის. ჩემთვის რომ ვიცეკო მარტო. მოიცე ვუთხრა, ჩემთვის რომ ვიცეკო მარტო. რა მუსიკაზე უნდა იცეკოს? მოიცე ერთი წუთით. რა მუსიკაზე უნდა იცეკოსო? რავი დედა, რაც ჩართულია. ხო, რაც ჩართულია, მართალია. რავი, რაც ჩართულიაო, იმაზე რომ ვიცეკო. ვის უნდა იცეკოს, ვისთან ერთად ცეკოს? მოიცე, ეგ არ მიკითხავს, ვისთან ერთად უნდა იცეკოსო? მარტო ჩემთვის ვიცეკვებ. მარტო შენთვის. მარტო ჩემთვის რომ ვიცეკვო. მარტო უნდა იცეკო? არა. ვაიმე, არაო. აუ, კარგი დედა, რა ერთხელ მაქვს ცხოვრებაში ბანკეტი და რატომ არ შეიძლება რომ ჩემს ბანკეტზე მე ვიცეკო? ბავშვს აქვს ერთხელ ბანკეტი და რატომ არ შეიძლება ერთხელ თავის ბანკეტზე იცეკოს? იმიტომ, არ შეიძლება და იმიტომ, მორჩა, შე არ იცეკოს, დამთავრდა. ბიჭო, კაი ჯანდაბას იცეკოს ხო, ჰა? აჰა, იცეკოსო. აუ, აღარ მინდა, დამთავრდა მუსიკა. რა არის, რა ესე რა მუსიკა ეს არის, რა ჯაგაჯუგებია, კაცო, რა არის? ყოველთვის მოესწრებით შვილო გათხოვებას რა, რანაირად იქცევით? ჩააბარეთ ლიცეუმებში, ცხოვრება ნახეთ თორე. გათხოვებით, ყველა გათხოვდებით და დათხოვდებით. შენ ძალიან ახარ რაც არის. სხვათა შორის დაგელაპარაკები. თათია მასწავლებელო, ერთი დაიმახსოვრეთ. დრო მოვა. დრო მოვა. პანდემიის გამო ხალხი ონლაინ ისწავლის და იმუშავებს. მე მითქვამს. მოიცა კაცო, ონლაინ რა არის? რა ონლაინ? ეგ არ ვიცი, მაგრამ აგერ მე და აგერ თქვენ. აუ, ამ წიგნებას რო გამოაშტერა ეს ბიჭი რა, დედა რა მეცოდება, არა და შეხედავ წესიერი ბიჭია, ნორმალური. მეც ვერ გადარჩენილი, წაკითხული რო არ მაქვს არაფერი. კიდე კაი, ვასო. სხვათა შორის წიგნები მომავალში აღარ იქნება. ისეთი დრო მოვა, აი ესე ლეპტოპს გაშლი და ყველა ინფორმაცია იქნება. მოიცა კაცო, რა წიგნები? აგერ მე და აგერ თქვენ. რა წიგნები არ იქნებაო, რა ლეპტოპი? რა ლეპტოპი რა არის? იცი რა არის, ამან რაც უჟასების ყურება დაიწყო, მაგის მერე აურია ცოტა. ეგ არის. კი, ეგ არის. ა? მოდის, მოვიდა, ჩემი გიორგი. მოვიდა. ჩემი სასიძო, მოვიდა. ამრევი მოვიდა, ამრევი. მოდი გიორგი, გენაცვალე. გაუმარჯოს, სიძეს გაუმარჯოს, სიძეს როგორ ახარ? სიძე არა. რა თბილად გვექცევა თამარ, რა თბილად გვექცევა. აშკარად დაგვიახლოვდა უკვე, რა შედარება. დამთბარია. ჩვენიანია თამარ. დამთბარი. ცია, შენთვის საჩუქარი მაქვს. ხელები გაწე და არ მაინტერესებს. მე რა მომიტანე? დაიგდე. გაჯექი გოგო შენ მე. ცია, არა და მეთქი ჯინსის კურტკას ვაჩუქებთ ხო დო? ნახე რა ჯინსის კურტკა? ჯინსის კურტკა როგორაც გაგიკვირდება. აი ეს ჯინსი შენ. ცია. მაინც არ მჭირდება. არ გამოგართმევ. არ გამოვართმევ, არ მინდა, რაც მინდა გიორგისგან საჩუქარი. ცია, გამოვართი ჯინსის კურტკა. აუ მე მინდა. შენ დაჯექი გოგო მათ. ეი, ვაფშე ახალი ჯინსის კურტკა ნახე, ჯერ კიდე თბილია, იმენა წეღან გავხადეთ. ნახე რა მაგარია, პროსტა შეამოწმე იმენა. არ მინდა მეთქი გიორგი. ჯერ ვაფშე რა არის, ციას ბანკეტი რანაირად არის, მე იუპის წვენიც არა გაქვს და რანაირი ბანკეტია დო. ეხა მომისმინე ჩემო დახატულო, მე ეხა გავალ და ეხავე მოვალ, გაიგე, აქ დამელოდეთ. აქ იყავით ბიჭო, ეხავე მოვალ თორე თქვენი მე ნახე. ჩემო ძიძე, შენ გენაცვალე. რა ლამაზად დახვრიტა, ჭერი ამას ვენაცვალე მე. რა ლამაზად დახვრიტა. ცია. ხო, ბექა. ლიმონადის დალევა მინდა და შეგიძლია ჭიქა რომ მომაწოდო? სუფთა ჭიქა აქ არ არის, ეხლავე მოგიტან. არა, იყოს, შენი ჭიქიდან დავრე. არა, ბექა, რას ამბობ? ჩემ ჭიქას ვერ გაკადრებ. არა, იყოს, შენი ჭიქიდან დავრე, თუ შეიძლება. არა, ძალიან გთხოვ, ბექა, მოგიტან ჭიქას. მეც გთხოვ, რომ შენი ჭიქა მომაწოდო. მე ვერ ამჯამდი, შენ ჯამდი. ვაიმე, ბექა. ანუ ჩემი ნაპირალი არ გეზიზღება? ცია, ესეც ჩვენი პირველი კოცნა. ჩვენი კოცნა? რა კოცნა, გოგო, რა კოცნა? დაეგდე, აქ რა ხდება? რა დღეშის ხარ? გოგო, თავი უდომომჭრა ვერ გავიგე? აუ, მეგობრებო, კოკო ჭამო, ჩართოთ და ვიცეკოთ რა. ვიცეკოთ, რაღაცა გააკეთეთ, იმხიალობთ, რა არის, რა ხდება, რანაირი ის არის, ბანკეტი. ჩართო უკვე? ჩართე. ოიამე კოკო ჯამბო, ოიამე. რა არის ეხლა, რა დისკოტეკა და გარყვნილება მომიწყვეთ აქ, კაცო? როგორ შეიძლება? რას ახვევ ხელს, რას ახვევ? ეხლა ხელი რო გადახვიე ჩემ გოგოს, ცოლად არ უნდა მოიყვანო, კაცო? რა ცოლა, მეგობარი, კლასები. რა მეგობარი? მის დაუმტკიცო რომ ან სად არსებობს გოგოს და ბიჭის მეგობრობა, გაგიგიათ ხალხო? არა, არ გაგონია. ხო, გადახვია ხელი. არ ვიცი, მე აქედან ბანკეტის მერე მივდივართ ბაცვის ბიუროში ხელი უნდა მოვაწერო. არა, მარტო. გაიგდე შენ რა, გაიგდე. დედა ირაკლიზე ეგ არ უნდა იფიქრო ეგ ირაკლიზე. ჩემი მეგობარია. მეგობარი, მეგობრობა არ არსებობს. ჭამე ეგ ნაპოლეონი, ფული მაქვს გადახდილი. კოკო ჯამბო გაგიკვირდათ, თათია მასწავლებელო, მაგრამ ერთი დაიმახსოვრეთ. ისეთი დრო მოვა, 25 წელი გავა და კლასის ბანკეტზე კიდევ კოკო ჯამბოზე იცეკვებს ხალხი. მე მithქვამს ეს და დაიმახსოვრე. გიორგი შვილო. ეგ რა არის, თათია მასწავლებელო, როგორც გაკვეთილზე არ მისმენთ, ეხლაც რომ აწყვეტინებთ. ეგ რა არის? ჩინეთი ისეთ პლატფორმას შექმნის, ისეთ სოციალურ ქსელს შექმნის, სადაც კოკო ჯამბო მონაგონი იქნება, ისეთი სიმღერები იქნება და ისეთ სისულელე ტრენდებზე და ჩელენჯებზე იცეკვებს ხალხი, რომ კოკო ჯამბო რა არის? მე მithქვამს. გიორგი შვილო, კიდე გეუბნები. ბანკეტის ფულის დადებას გერჩივნე ექიმთან წასულიყავი გამოკვლევებზე. პატრონი რო არ ხავს, ქალბატონო თამარ თორე. აუ, ძიმედ არის. მოდი გიორგი, მოდი. გენაცვალე, შენ გენაცვალე, იუპის წვენი. შენ გაიხარე, ჩემო სიძე. დაისყიდა დალეთ, რასაც ვერ დალებთ, იმენა თავზე დაგასხავთ უყველად, ბიჭო. რა მაგარია გიორგი ძია, ეს საიდან მოიტანე? აჯექი გოგო შენმა ცია. პირველი შენ გადალივე. გადი გიორგი, ხელებს ნუ მისვამს ახეზე. გოგო გაუღიმე. საიდან მოვიტანე და მაგული დეიდა ბუტკა დავაყაჩაღი, მაგული დეიდა, კი, მე რა ჩაუვარდი და იმის ბუტკა დავაყაჩაღი, საიდან მოვიტანდი ეხა აბა ეხა. მაგული დეიდას ესეც უნდა რატომ მოექეცი? აა, შენ რო გული არ გეტკინო, ჩემო პატარა, მაშინ თხოვე და ისე მომცა რა და თუ სიმართლე გაინტერესებს, იმენა გადავატარეთ ეხეთან, ტაკ ტაკ ტაკ, ბოაზე ხა და ეგრევე თვითონ გააკეთა. აი ბიჭია, კაი. აუ გოგოებო, ადექით ეხლა და ვიცეკვოთ რა. ვიცეკ, მართლა იცეკვეთ, კაცო, რა მოგივიდა, რანაირები. მე ცოტა დავუწევ მუსიკას. ე, ჩემი ძმა, დაშვი. ეს გოგო ბიჭო, მე მიყვარს და მე მომწონს და არ გაბედო და არ ეცეკვო, თორე სკოლასთან ერთად შენ იმენას სიცოცხლესაც დაასრულებ, ბიჭო, ხო გაიგე? ბექა, გთხოვ, პასუხი არ გასცე, გთხოვ, გიწვევს. ცია მაცადე, მეც ჩემი თავმოყარეობა მაქვს. რა არის ბიჭო, რა გაქვს? ბექა, გთხოვ. არა, რა გაქვს შენი? გთხოვ, არაფერი არ უთხრა, გთხოვ, ბექა. რა იყო ბიჭო, რამე გინდა? არა, გეკითხები, რამე გინდა მეთქი? არა. ხო და ეგრე. ეხა მე და ეს გოგო წავალ და ჩემი ბეტერით გავისეინებ რუსავი ფეხი გამოადგი გოგო. არ მინდა მე. წამო 1 2 გასროლინა წამოდი გოგო რა არ გინდა. წაყევი გოგო, წაყევი. დავაი. სასეირნო თუ მიდიხარ მე წამოვალ. მან დაეგდი. ბექა მე ბექა მიყვარს. დავაი გოგო. კიდე. დადით, გაერგო. გამოდი შენ აქეთ. აუ ცოტას დავლე. გამოდი აქეთ. გამოდი აქ ჯერ. დაწყნარდი, შვილო, დაწყნარდი. აჰა. ჩაქრა შუქი ისე. ხედავ, რა სიტყვის კაცია გიორგი, ნახევარი საათით გამოუშვებდენსო და გამოუშვა კიდევაც. გავიდა ნახევარი საათი, გავიდა დენა. ასეთი სიძე. ასეთი ბიჭი გჭირდება სიძე. რა ლამაზად დამიხრიდა ჭერი ამას. სოფლის ბირჟა და TikTok. პირველივე შაშისერა ვარია. გაგორე, შაშისერა. ეს ახლა რა ხდება მთელ ჩვენ მთელმა მსოფლიომ გაგვწია გვერდზე თუ რა ვარი მაგ საქმეს, მაგრამ რა გინდა ვი, რატო გაგვწია მთელმა მსოფლიომ გვერდზე, რა გინდა შენ რატო იზერები და იმაში რა? ეს ევროპელი ლიდერები არ გვეხმარებიან, ვიო და არ გვიდგანან გვერდში. მე დედა, რომელ ევროპელ ლიდერებზე იძახ? შოლცი თუ ის მაკრონი თუ რომელზე მეუბნები ახლა მე მაგ. ყველა ვი, რა თუნდა ვი მაგას ლაპარაკი. შენ აგებდე იმახსოვრე, ჩემი სიტყვა მაგენი დაალაგებენ სიტუაციაში ჩვენ ქვეყანაში. ო, მაკრონს ბიჭო, ჯერ მაკრონს ურჩევნია თავის ცოლთან დაალაგოს ურთიერთობა. ვიდეოს არ უყურე ქეფა სახეში იმაში რა იყო თვითფრინავში, ტუჩებში რო უტარა დედამიწა. ო, არა, მაგას რა არ უყურე, მართლა მაგრად ქეფავი სახეში. ისე მაგ ვიდეოზე შენ და შენი ცოლი გამახსენდით, გეიგე? რა გინდა ბიჭო, შენ რა შუაში არის მე და ჩემი ცოლი მაკრონთან. კაი ბიჭო, საწყენად ნუ კი იღებ ბიჭო. გივიას გასვენებაში რა ვიყავით თბილისში ჩასულები ერთი მარშრუტკა ხალხი. არ გახსოვს? რა არ მახსოვს? რო გახსოვს ეს კი არ მეტყოდი მასე ბიჭო. რა გახსოვს ბიჭო? რა გინდა მახსოვს? დარბაზიდან რო ვერ გამოგიყვანეთ ბიჭო, ერთი მარშრუტკა ხალხი რო გელოდებოდით იქანა ბიჭო. შენი ცოლი რო შემევიდა დარბაზში და რაღა იყო ბიჭო, რო ტკეცა ტუჩებში. იმ ხელახმა ქონდა მთელმა დარბაზმა გეიგო ბიჭო. ჯერ ერთი ხელი ქონდა სოველი და მიტო ქონდა მაგ ხელახმა თუ არა. ძალიან კი არ დაუწყი. ხო, ხელი ქონდა სოველი გააგო. რა გინდა მაკრონს და იმას რა შედარებებს მიგედებ მაგანა გააგო. არ ვითამაშო. ითამაშე ბიჭო, ჰა, მე მაზრია, კარი. რა იყო ახლა მომე ჩავიდა. შენ რა გინდა რაღაცა ძალიან იმათ აგვირდები ამ იმაში. ძალიან გათვითცნობიერებული ხარ. სად ეცნობი ამ ინფორმაციას, გევაინც მეც გამოგივლი. TikTok-ი გადმოვწერე ბიჭო, დავრეგისტრირდი TikTok-ზე, გეიგე. რა ქენი ბიჭო? ო, მამია 1982 მე ვარ. მე არ გითხარ, მე როდის გეუნები TikTok-ი გადამოწერე თქო. გადმოწერე ჯიგარო. აი იქნია, ძალიან მაგარი არის TikTok-ი. მე იმენა სულ სკროლავ მაგას, მო. თან ეს რეკლამებს რო აკეთებენ, მაგათ გოუმარჯოთ ღმერთმაზო, მაგარ რეკლამებს აკეთებენ. ბიჭო, ისე მაგ რეკლამებზე გამახსენდა, კაროჩე. ჩემი ძროხა ხო იცი მერცხალა შენ. მერცხალა რა ვარ? ო, მაგას ვყიდი ბიჭო და ვერაფრით ვერ გავყიდე, კაროჩე და იქნება თიმაჭავარიანს უთხრა გამირეკლამოს ერთი, ა? იქნება ხალხში რაღაცა წამევიდეს ჩემი ძროხა პოპულარობაში და ბიჭო მე ვაფშე მაგარს გეტყვისიო. აბა მიდი. დათუნა რო არის ტიკტოკერი. ხო. ყველი გაუგზავნე მაგას და დაგიბარტერებს სულ უფასო. კაი ბიჭო ახლა კაი სირცხვილი არის. რა გინდა მე შაურმებზე აბარტერებს რა არის? არა ბიჭო არა სირცხვილია ბოშთან გეუბნები ახლა შანსი არ არის. სირცხვილი არის ბიჭო ქორწილში ვარ დაგპატიჟებს კაცი და შენ მაინც რომ იზუტები თუ არა მაგი არის მენეჯმენტი და გათვლა ზამი. მენეჯმენტი კი არა, ყური გეიხრიდა ბიჭო, ბარემ კი რა სიტყვები მენეჯმენტი რა, საიდან იცი რა შეგლაკა. ვიცი, აბა მე ვსკროლა, ვარ. გაუმარჯოს. გაბიჟვინებულია სახეზე დეინა. რა იყო, დილეუთენია უნდა დალიო, ბიო. ისე რომ მოხვალ აქანა ბიჭო, აქანა რომ მოხვალ, 1-2-იანი ღვინო არ უნდა შემოაცურო ბიჭო. სამ აქვს ბიჭო ღვინო, სალღამ აქვს ღვინო. დეინახ, რა უასო. რა ღვინო არ გაქვს ბიჭო? რა უასო. გუშინ TikTok-ის ლაივში რო იღებდი, იქანა მარანში ღვინოს წუპაკასთან ერთად მე ვიღავი აბა. ვინ იყო ისინი? არა ბიჭო, მაგი ოთარას მარნიდან ვერთვები, ოთარას ღვინო ვითომ გადამოიღე თორე მე სადამ მაქვს ბიჭო ღვინო. ხო, თო რო ქონდა ხო თავზე გვასხავდა იმ ღვინოს ახლა დალიე. არა, ვერ მაქვს მაგის გემო პირჩქს. ხო, თქვენ იკლიტინეთ და მე კი მეშველა. რას თქვი გეშველა რა? რაც ხო ძალიან თავდაჯერებული ხარ შენ ნაცხა რა? თინე რა გაბადრული სახე რა ხდება? შეხედე ვინ მომწერა? ვინ? ქეთი ეგუდინაშვილი. არა ბიჭო. შეკლახა მას ეგ არ იქნება ნაღდი ბიჭო. მეც მომენატრე. სოქს რა პეტია? ქეთი ეგიდურაშვილი მოგწერა ბიჭო. მეც უჩამ რო გეიგოს მერე რა შენ უჩამ გეიგოს. უჩამ ვიცი სადაც გას ისანში ნახავ მაგას მე და დეველაპარაკები. თეინახე რა. არ არის პრობლემა. როგორ გამათელე? რა ვიცი ბიჭო აგერ არ არის გამათელე ბიჭო. რა გინდა ვერ გეიგო. ხატული მაქვს მგონი. დაუშვი შაშიბეში. აქედან წამოვალ მე. წადი ბოლოსკენ მერე. გითხრათ ბიჭო რა მოხდება მსოფლიო პოლიტიკაში ვაფშე რა მოხდება და ვიდი. რუსეთ-უკრაინის კონფლიქტი რო არის? ახლა უკრაინამ თუ იმასნა, ვაი, კაბავი ატყდება, მაგრამ მე ბიჭო ტრამპა თქვა რომ პუტინი ყველაფერს ჩემ თავზე ვიღებო და ტრამპი თუ იქჩევი და ვაი, ეგ. ერმა. რა გინდა? რა გინდა? რა გინდა? და რაღაცა წევიკითხავ დანზორა, ვი, რა გინდა? აი, ამ ფაილში რა უნდა გევიგო მე? რა უნდა გეიგო და რომ მივა იქანა პუტინი და რო იმას იზავს მერე ტრამპი. აი, მერე ნახავ შენ რაც იქნება მაგ. ეს ვინ არის? ხო შემჭამა გავე. ჰაიდა, დაბოლოვე. აი, დუიაკე. ისე ბიჭო, 20 წლის წინ რო ეთქვა ახლა ვიღაცას რომ ტექნიკა ასე განვითარდებაო, დეიჯერებდით მაგას. რას დევიჯერებდი? ამ ხელა რაღაცაში ამდენ ვიდეოს ერთად თუ ასკროლავდი და დევინახავდი. 20 წლის წინ რო ვინმე ესე ეთქვა ახლა აი ეს და ამას დაიკავებ ხელში და ასკროლავ და ნებისმიერ ვიდეოს და მუსიკას უყურებ და საინფორმაციოს გეიგო გავსულელდებო. რა ჩემი რას რო ეთქვა ბიჭო, ვიღაცას რო იქანა საიძეო შეხვალო და ტიტულ ქალებს ნახავო, კაცებთან რო იბურჯღნებიანო, რასაც გინდა უყურეო, გინდა ზან, გინდა თეთრი, ყველანაირი ქალები ბურჯღნავენ თითმე ისე მაგას წარმე არა ბიჭო, მაგი მითხრა ჩემმა ბოშმა რომ საიტიაო მაგნაირიო თუ არა. მე რომ მაგი ვიცოდე ბიჭო. ავგითხრა, აი ბოშმა მითხრა ბიჭო, ბოშმა მიმასწავლა. ის რო არის ირაკლა. მართლა გეო ყოფილა რაღაცა მაგნაირი თუ არა. იქნება რა არ იქნება. ეს როდის მომიგალე ვი? რა გინდა ბიჭო, ახლა მოგიგალე. მოგიგალე ფანჯიაქეთ. ბიჭო, ისე რას დავაკვირდი თუ იცი რა TikTok-ს რო სკროლავ და გაროჩო იმაში რაღაცა ახალი ტერმინოლოგიით ლაპარაკობენ ეს ბავშვები, საერთოდ ვერ გევიგე. დაუშვება იმ დღეს ვიქრინჯებიო ბიჭო. აა, მაგი ბიჭო, ვიქრინჯებიო, ხო TikTok-ზე მეც უსმენ, მაგრამ რას ნიშნავს კი არ ვიცი. მეც არ ვიცოდი, ეგ და ბოლოს კითხე მერე და მამიგო, ესე იგი დაქრინჯო რა არის. ესე იგი ვიცხარო რაცხა ისეთნაირი სიტყვის, ქერო არ იმას იზავს, გეიგე და შე რო ქერო და რაცხანაირ სახეს მიიღე და ეგერე და დევიქრინჯე. რაცხანაირ სახე. დევიქრინჯე ხო? მაშინ შენ ღვინოს როსა ვიქრინჯები. მაგნაირი სახეს ვიღებ. მჟავეს ლაპი რაღაც. ხუთი კაცი დევიქრინჯეთ შენი ღვინოთი, არ გახსოვსიო. აი ანზორო, ერთხელ შენი ღვინითაც დამკრინჯე, ხო შეიძლება? არა, ამას არა, ამას არა. არა, მართლა არა მაქვს. ბიჭო, ახლა მე რას დავაკვირდი თუ იცი, მე ხო იცი მიყვარს დაკვირვებები. შენი და ნასას დაკვირვებები მიყვარს ძალიან. მიდი ერთი რას დავაკვირდი. ახლა მე მოსაწველად რო შევა ძროხის მოსაწველად ბოსელში გეიგე. ერთხელ ბოში შოუში ბიჭო, შუშა რო შედიხარ. ბიჭო, აი მე ვწველი კარგად ძროხას და მე შევდივარ მე, რა გინდა შენ? მე. ხო და მარცხენა ფეხზე თუ მიუბი კუდი, ჩემი მეცხალა 5 ლიტრას ხო იწველება. ე მაგ დროს, კაროჩე 200-230 გრამით მეც იწველება კაროჩე. მარცხენაზე თუ მიუბი. ხო, მარჯვენაზე თუ მიუბი 5 ლიტრასაც ვერ აღწევს. ბიჭო, მაკუდი ვაფშე რომ მოაჭრა მერცხალას. უფრო მეც მეიწველება. არა, უფრო მეც მეიწველება თუ არა, არ ვიცი, მაგრამ შენ რო აღარ დააკვირდები, მაგნაირი ყობებს აქ. რა გინა ბიჭო, ახლა შენ რა გინა. დააგორე ბიჭო, ახლა დამიწყო ამან ის. მე რასაც ვაკვირდები, იმას ვაკვირდები და არ არის შენი საქმე მაგი. ჩარიაკ. დუიაქე, მოდი აგე. შეხედე ვინ მოდის, ბატიკისერა. იკა, მოდი აგე, მოდი. მოდი. რა ხასიათია, ხედავ. შეხედე ვინ რა, რა შემილამზირასთან ბიჭო? სად არის შენი ერთადერთი გონუმეორე? 57 წლის იუბილეი. გადავხადე, მაგრამ არ მინახია გაიხანიას. რამდენი ხანი არ გინახიათ? ეჩინე. ერთი კვირა იქნება არ ყავ. ნახავე რამე ნაირ. მოდი ბიჭო, გამოდი აქეთ, სარა ბიჭო, ბიძა შენი ვაფშე რა უნდა? მე მაკას რა გული ეიცრუა ჩვენზე რო აღარ გველაპარაკება პასუხად. ბიძა ჩემი სად არის ბიძა ჩემი სახლში არის ბიძა ჩემი TikTok-ს სკროლავს დაგეგმილა. გამარჯობა შენ მეც კი ვიცი სახლში რო არის ბიჭო. მაგი ბიჭო რანაირი კაცი არის. გუშინ მივედი მე დაუძახებ კაცს და ველაპარაკები არ ყოფილა რამდენი ხანია თქო. მივედი სახლში ვეძახე და პასუხი კი არ გამცა ბიჭო ვითომ სახლში არის ყვარა და დევინახე. რა კაცი არის ახლა მაგი ბიჭო. კუდო. ისა გაჩე რა კარგაცინე ბიჭო. ისა შე თუ არ გადაგიღო. ახლა უზარა. ევები არ მომიშალო. იდი. ბიძამისი ვინ არის? პაიბოში ვიდადექი. იდი. კუდუ. აი, ეს თუ არ დაგიდოთ. არ დავდო, მაგ ინტერნეტში არ დავდო. არა ბიჭო, დავდო ბიჭო. დახვევი ეგრევა ქვეყნის ბიჭო. ბიჭო, რა იყო მე ნახავს ხალხს. აი, ახლა მე წევედი, თქვენ არის მოცლილი კი არ ვარ მე. ო, მე ვიდა ბატის გაყროჭი. რო არის, რო არის, თაკი არ გადააცილებს ბიჭო. სადით ბიჭო? მოდი ახლა, მოდი. შენ იქანა თივის ვინებს სიგარეტს ხო არ ეწევი? რა ის სიგარეტს წევი ბიჭო, შენ ხო არ ეგრე თუ ეწევი მითხარი და გამეერიდო იმ თივის ვინებს 1 საათი უკონკავე მაგას იქა. არა, არ ეწევი. მიდი კაია მინდია, მიდი. გადი დავარე მე თავი გადი. გადი გაგუდე, წადი. ეგ შაში და. ე მას უღურე თუ ვინ არის? მე ეს ახლა დათუნა არ არის ბიჭო ტიკტოკერი დათუნა. არა ბიჭო რა დათუნა. მეორე ბიჭო თოკო მოგვერთან ერთად რო გამოდის ტიკტოკერი დათუნა არის. რა უნდა ბიჭო დათუნა ჩვენთან ბიჭო. გეუბნები ძო ეს არის. ბოდიში ერთი ზუთი ამათ არ ჯერავს და დათუნა არ ხარ თქვენ ტიკტოკერი. შენ გენაცვალე შეიძლება თქვენ თაფოთო შეიძლება. ფოტო რა გადავიღოთ ა ბიჭო. აუ გექო. არა პრობლემა. აუ ერთი შენ თვითონ იმასკენი რა. აუ მე ხმაზე გიგა. ბოდიში თქვენ რა პოზიციაზე მუშაობთ ტიკტოკში განა? აუ მოდი მოდი. გადამიღე. აუ შენ გენაცვალე. ე რა ჩვენ იქანა ვასო ხაღაძეს რა ხალხი გევიცანი. მე ვასება ნადირობა ხო? ხო თევზა. ჩამე იყვანე განა მაგას ვაჩვენე ნადირობა. ისა მომისმინე, თაკო ბოგველი მართლა ბოგველია გვარად. კი. დაჯექი ბიჭი, მოდი აგერ დაჯექი. უ წავა მე ვიჩო. ბოგველია. მომისმინე შენ ახლა. რა ხდება ამ სოფელში რა გინდა ჩვენთან ახლა? სოფლის გამგებელმა დამიბარა, სოფელი უნდა გავაპიარო. და ვინა მურთაზა მიდიო? ხო. ის ის რამე ეს? კი. კაცი ხდი ეს? საკმაოდ. დეინახე, წყლის მილი რო გაგვისყდა იქანა იმ დღეს ფული გამოყავით ხო იმაზე არ გამოყო ფული და ვუხთის აქანა ბოლოს. ვიცი, ახლა უყურე რა ხდება. აუ რა ფრა გამიხარდა ბიჭო, ახლა ქეიფი და რამე ქეიქნება, მაგრამ ცეკვა რო იცი რაღაცა რა ჰაიმანას რო ცეკო. ერთი ცალი რო ვიცეკვოთ აქანა. აი უხერხულია აქ. რა არის უხერხული ჩვენ სამი კაცი ვართ. ხელა იმაზე ცეკვავსო ჩვენ თან. მაშინ მარტო ვერ ვიცეკვებ თქვენს თუ არა ინტერნეტში უნდა დადვას მე არ ვინდა. აი ბიჭო დადვას ბიჭო დაიღო ბიჭო შენ ნახვები ექნება. მოდი აბა მოდი აბა. შენთან ერთად ვიცეკვებ ჩვენც. კაი მაშინ უკან დავიდექით და ხო დავაი. მოდი აკა ზაურა. შენ პირველი უნდა დადგე იქანა. მე ბიჭო. ჩამერთი აბა. დათუნა ჩვენ სოფელში. გაჩერდი ბიჭო ამჯერად. რა, წამზამზეა მოიცა? ხო. რაც გავაკეთებ გაიმეორე. ხო, მიდი აბა, მიდი. 3 2 1. 2. ასე, აი, ვანა, ხო. აუ რა მაგარია. გენაცვალე ვიცი, შენ შემოგელო. ახლა მიჭრი მოჭრი მიამონტაჟებ ხო? ხო, ერთი ორი ჭიქა უნდა ვთქვათ ახლა უეჭველი. მეიტანე ბიჭო შენი ზღვირო ნერვები არა. არა, ვერ ვსვავ მე. არა, შენ ახლა ვერ ვსვავ კაცო, ჩვენ ვსვავთ. რა მინდა ახლა თიმაჭავარიანისთვის უნდა მეთქვა, მაგრამ ბარი მაქან ახარ. მეცხალა მყავს გასაყიდი ძროხა და აი რო გამიპიარო. ყველი უთხრა, ყველი. ყველი რა ვიცი, ყიდი ანუ? ხო, გაყიდვა მინდა ახლა რა. სამ პლატფორმაზე შემიძლია დაგიდოთ ვიდეო რო ძროხას ყიდით. 4000 ლარს ავიღებ. 4000? ძროხას რამდენად ყიდით თქვენ? 2000-ად ყიდი ვიძია, მაგრამ რა ვიცი ახლა. ხო, იყოს, მაგრამ ახლა რაღა იგამოშთებით იქანა. ხო, და ყველი იქნება, რაღაცა იქნება და სამ პლატფორმაზე დავ. ხო, და ვასახაკას ეს რამდენია ხელფასი? არა, მართლა არ ვიცი. ე ბიჭო. კაი, ორი ჭიქა დავალებიოთ და ვათმევიოთ. წავადი ახლა მამიხედე. ძაღლების შეჯვარება სკვერში. მე მგონი ეს არის, ეს ადგილი მითხრა მე. ეს არის? ხო. კარგი რა ბექა. რატო? რა? უკეთესი ადგილი ვერ შეარჩიეთ. რა არის ეს? უკეთესი ადგილი რა გინდოდა ეხლა ვერ გავიგე. რავი, აი ჩვენ სადაც ვიყავით. 112-თან? არა, რა 112. აბა რა გინდა? სასტუმროში. ო, სასტუმრო და კინგ დევიდში ავიყვანდი კიდე ეხლა, ხო იცი. შევაჯვაროთ უცებ და წავიდეთ მერე სახლში. კვაზი, მოდი ჩემთან, მოდი. მოდი ჩემ. რანაირია? ცოტა ჩაფიქრებულია, რაზე ფიქრობ, რაზე, დიდიკო. ხო, ნეტა თუ ხვდება, ეხლა რატოა მოსული? ხვდება ყველაფერს. კარგი რა, რას ხვდება? კაცებ ხო ვერაფერს ვერ ხვდებით საერთოდ და ვერც ეს ვერ მიხვდება. მომისმინე აგერ, ჩვენ რაც გვჭირდება ყველაფერს ხვდებით. კვაზი ხო არ ნერვიულობ? კაი, შეჩება, ნუ ნერვიულობ. ანუ ელაპარაკები ეგეც სიტყვებით. აი, ვამშვიდებ, კაცურად ვამხნევებ. სად არიან ამდენი ხანი რა, ვერ მოვიდნენ. კარგი, ხო იცი გოგოებს დაგვიანება გვიყვარს. აუ, ისე სულ მინდოდა მაგის კითხვა. რატო აგვიანებთ გოგოები? რამე ჩამორჩენა გააქვთ? არა. აბა? ეგრე გვინდა და ეგრე ვიქცევით. მერე რა? ან პროსტა ესე გადაწყვიტეთ? კი. რა პრობლემაა? კვაზი ასეთები არიან, ვერაფერს ვერ იცი. გამარჯობა. აა, გამარჯობა. მიშა გენაცვალე. დეკა, ჩვენ ვისაუბრებთ. ვაიმე, ეს ვინ არის? სიძე. აი, ჩემი იქით ავტო ვნახე. აა, ის არის. ბოდიშო დაგვაგვიანდა, გოგოა და ხო ხვდები რა, იპანჭებოდა. აა, ეს არის ნახე. არა, უშ, ჩვენც ეხა მოვედით. დისტანცია ხო ხვდები ეხა იქით, იმიტომ აი, თავსი ფასი. ვაიმე, ეს ვინ მყავის, ვინ აუ, უკაცრავად. ეს არის თქვენი ძაღლი? ეს არის? კი, რა იყო? არა, არაფერია, არ გგავთ საერთოდ. რატო? აუ, რა მაინტერესებს, აი ხა გოგოს მამა ვარ, ხო ხვდებით რა, ნახე რა საყვარელი ძაღლი ყავს. კი, ძალიან საყვარელი. აი რა მინდა, იცი, აი ხო სუფთა სისხლია რა, ეგ ხო კი, ზმაო, რა საუბ. ტანზე შეხედე რა ტანზე დგას. ძალიან კარგი და აი დედმამა? დედმამა, დედა ქართველია, მამა ჰოლანდიელია. ძალიან კარგი და ბებია ბაბუა? ბები არის ფრანგი და ბაბუ არის გერმანელი. ძალიან მაგარი. დიდი ბებია და დიდი ბაბუა? ჩემო ძმაო, დიდი ბებია და ბაბუა ჩემი არ ვიცი ვინ იყო და საიდან იყო და თუ ვაჯვარებ შევაჯვარო რა ვიცი. მესმის, არა, გოგოს მამა ვარ და ხო ხვდები რა. გოგო მყავს და. როგორ უყურებს? უკაცრავად, სუფთა სისხლია? ეხა ხო გითხარი. რა თქმა უნდა. და საბუთები თუ გაქვთ? რა თქმა უნდა. შეიძლება რომ ხო. ძალიან კარგი. ნახოთ რა. აი მე ხო აი ნებეთ ეს არის საბუთები. ხო მაგრამ სხვათა შორის მანამდე ხო არ გავიყვანო. არა რა უნდა გაიყვანო, მოიცა არსად არ წაიყვანო. შეეჩვიოს ჯერ უყუროს ახლა. ძაღლია ცხოველი ხო არ არის არა? არ გავიყვანო. თებშიც ხო არ გავატეხინოთ ახლა რა გინდა მივიყვანოთ. კარგი ხო მიდი მივიყვანო. სხვათა შორის წინაპრები ყავდა სასწაული. აი ყველას ყველაფერი აქვს მოგებული. იმდენი დიპლომები და სიგელები აქვს გაგიჟდებით და თან კიდე მის დიდ ბაბუას ესეთი რაღაც გაუკეთებია რა, სამეფო დოგი დაუკბენია. შემდეგ გამოუშვეს, გადმოასახლეს აქეთ დიღმის ძაღლთა თავშესაფარში და იქინა წამოვიყვანეთ ჩვენ ჩვენის უსაყვარლესი. ნახე, ნახე. ოიმე, ოიმე. აი ეს არ დაგავიწყე. გადახენეთ ყველაფერს. რა იცხოვრა ამ ძაღლმა რა. რაღაცა. მაგარი ძაღლია მე მაგათო. აი მე ერთი წუთი რა, რატო არ შვებიან არაფერს? აა შეიძლება რაღაც არ დაევასა ჩვენსას და მაგით. მოდი შეხა ერთი წამი. არა, ერთი წუთი რა, რა ქვია არ დაევასა. ანუ რა ჭირს ჩემს ძაღლს თქვენი ძაღლის დასაწონი? ანუ მართლა მაინტერესებს. არა, დაიკო, სხვანაირად არ გამიგო ეხა. არა, ძალიან ცუდად გამოგივიდა. საწენად არ მithქვავს ნამდვილად. უბრალოდ ცოტა ჩვენი პრეტენზიულია, ცოტა წუნია რა და საჭმელს ასაჭმევთ. ორაგულს. ორაგული. აა, ვაიმე ბექ. რა, ორაგული ცუდია თუ რა? არა, ცუდი. უბრალოდ ხმილები გამოიხეხა. არა, უბრალოდ ჩემს სიცოცხლეს არ უყვარს თევზის სუნი. აი, მე მითამ ეს დახირება. ერთი წუთი რა, ანუ კბილებით გამოიხეხა და სახლიდან ისე არ გადის, სავლები რო არ გამოივლოს ჩემმა გოგომ. აბა, გამოსვლისას ორი დილოლი დაღეჭა და რა, მეტი რა უნდა გააკეთო? არა, მესმის თქვენი. აბა, რა უნდა, რა ვიცი. აუ, რა მაინტერესებს, იცი? შენი პირველად ხო არ არის გოგოსთან, ანუ ქალთან რა? არა ძმაო, რა პირველად. ჩემმა ძმამ წაიყვანა ადრე რა, ბიძამ ისმა გაიყვანა ადრე საგულაო და. არა. ლუსი. ლუსი ქვია? ხო, ლუსი ქვია. აუ, რაღაცა არ შვებიან არაფერს და სხვანაირად რო დავაკავშიროთ ერთმანეთთან, არა? ბოდიში, რა სხვანაირად უნდა დავაკავშირო, რა გინდა? რა სხვანაირად, აი როგორც Bluetooth-ი, Wi-Fi უკავშირდება, აბა არ შვებიან არაფერს და რა გავაკეთო? აიდროფოთ, მივადოთ ერთმანეთს. ნუ კარგი რა. რა კარგი რა, აბა რა თავჭრია აქ, აი სისულელეები. თქვენ არის ჩხუბები, მე მივხედავ. მე მივხედავ. კვაზი, ლუსი, კვაზი, მიდი ეხა. მე რას ვიყურებ, იმასთან მიდი. ო, თამამად ბიჭო, ნუ გეშინია, იცის უკვე რომ მაგ თემაზე ხარ მოსული. კვაზი, მიდი რა თამამად. ბიჭო, მე ნუ მიყურებ, იმას უყურე, იმას. ლუსი. დასუნე ეხა. ოსა და დასუნე როგორც სუნავ ხოლმე. აუ ყველაფერი მე უნდა ვაჩვენო. მოდი და სად მიდიხარ? მოდი. არ უყარს რატო ერევი კაცო? ვაჩვენებ უბრალოდ. არა, თვითონ მიხედავე რა უნდა აჩვენო. ვაიმე, მგონი კაკაშკებს შვება თქვენი. შეხედეთ. მოთხოვნილება. ახლა ჩაკო რა, მოდი უცბად. ერთი წუთი კაცო, რა ბუნებრივი მოთხოვნილება სახლში ვერ მოითავა? მოდი აქ რა. მოიცადი აბა. შეხედი აბა. აი ეგრე. ხო, ეგ არის. რა მოხდა ეხლა? ანუ ნეკებს რო ესე იზავ გადააჯვარებინებ და ესე გაკაჩავ, ანუ ძაღლი ფუფებს ვეღარ შვება რა. ანუ არ ვიცი როგორ ხდება, მაგრამ ბავშვობაში არ გაიკეთებია ესე. ესე გაკაჩავ და აი ფაქტია რომ ვერაფერი ვერ ქნა ეხლა. მე საწყავი. ხედავ ლუსი. ბოდიში მირეკავენ ერთ წამით. ალო. დიახ, მე ვარ ძაღლის მეპატრონე. ისა, ჩემო ძმაო, ხვალინდელი დღე დაკავებულია მთელი დღე რა დილიდან და ზეგ შეგვიძლია რა 3-ზე არის ერთი და ცოტა ძალები რო აღიდგინო სადღაც 5-ისთვის რა, 5-6-ისთვის. ოკეი. ოკეი. კარგი, ზეგამდე აბა მაშინ. ოახ, ჩემი. მე დედალი ძაღლების რიგი დგას. ძაღლების ალენ დელონია რა ჩემსავით. უკაცრავად, თქვენ ძაღლების ალენ დელონი ხართ? არა, მე ქალების ალენ დელონი ვარ. არ გავარ? კი, აი ბოლოს როგორიც მახსოვს, ზუსტად ისეთი ბრძანდები. გაიხარეთ, მადლობა. თქვენსაც რა ქვია? კვაზი. ხუთი ფეხი აქვს? ხუთი? კვაზი რა იყო? ძალიან შესაჯვარებელია. საღო კვაზი ჩემი. კვაზი. მიდი ეხა რა. მიდი რა კვაზი ეხა რა. შეიძლება რომ უყურეთ მაგიტო რაღაცა. ხო. კვაზი მიდი ეხა. კვაზი ნუ გერიდება. მიდი. არ გიყურებთ არა. მიდი, ოპა, კარგია, ეგ არის. აუ, ამდენი არ მინერვიულია, საქართველოს ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე რო გავიდა, იმის მერე დედას გეფიცები რა. მიდი კვაზი რა. ეგ არის, всё. ჩვენი ბიჭი. ჩვენი ბიჭი. მოკლედ 7 თვეში ვხვდებით. 7 თვეში რატო? ერთი შვილი ხომ უნდა მოგცეთ ჩვენც ერთი ლეკვი. უკაცრავად? ისა. ხო. ლეკვები უნდა იყვნენ დედასთან, მამა სულ უნდა შაბათ-კვირას მოვა და გაასეირნებს. ერთი წუთი რა ვერ გავიგე. მამას ერთი ლეკვი არ უნდა? ვის გაუგია ეს? რას ქვია მამას ერთი ლეკვი? დედასთან უნდა გაიზარდონ ლეკვები და როცა გაიზრდებიან, მერე თვითონ გადაწყვეტენ უნდა თუ არა მამა, რას არა, ეხლა მე ვერ გავიგე ცოტა მეკა ეს. ერთი წამი მოიცადე დედა მიტრაშუნო სადაც უნდა, როგორც უნდა, ვისთანაც უნდა და მამას შვილი ენატრებოდა ეს არ ცოტა ვერ გავიგე. ერთი წუთი. გისმენ? ერთი წუთი. ჩვენ მოვიდეთ აქ, ჩვენ დავფეხმძიმდეთ, ჩვენ გაგვიჩნდეს ტრიები, ჩვენ დაგვიცივდეს ფეხები, ჩვენ ვიმშობიაროთ და ლეკვი კიდე თქვენ უნდა მოგცეთ. უნდა. კაი, დაწყნარდი. ლუსი, მოდი აქ. კვაზი, მოდი არ არის ეგ ჩვენი შესაძლებელი. კაი რა, გეხვეწები ახლა რა. მივხედავ რა შენ ხო რა კვაზი, მოიყვანე. კვაზი, მოდი ეგრე მოდი, კაცო არ არის. კაი, მოდი ცივწყალში ჩაგსვამე. კაი, მიდი მიხედე მაშინ, რა. შენ ყოჩა კარგები აგირჩებია ბექა. კვაზი, გამოდი აქეთ. ახ, ჩემი. მაპატიე ჩემო ძმაო რა. არა, შენ რა შუაში ხარ ძმაო როგორ. არ მინდოდა ესე რომ გამოსულიყო მართლა. ო, დავრჩით ესე ჩვენ, ესე იგი, ხო? რა ვქნათ? მე და შენ? არა ძმაო, რა მე და შენ, ძაღლებზე ვიძახი, კაცო, რა მე და შენ. ისა. ბიჭო, რავი, თუ გინდა მეუღლეებს არ უთხრა და საღამოს გამოვასეირნოთ მეც და შენს ისე ჩუმად და რაღაცა შევახვედროთ რა. მე გამოვიყვანო? ხო რა. ჩაიწერე ჩემი ტელეფონის ნომერი. მაშინ როგორ ჩავიწერ, იცი? თუ არ გაგიტყდება, მეუღლემ რო არ გაიგოს რა, ხადავში კი ბექა ესე ჩავწერ რა. ხადავში კი ბექა, კი ბატონო. ხადავში კი ბექა. ხადავში კი ბექა. სად შევხვდეთ? 112-თან. 112-თან, 112. კაი, აბა კარგი. სიახლე გვირილაში გაატარე მეგობარი ბარათი და მიიღე ორმაგი სარგებელი. უფრო იაფი ფასები ნებისმიერ შენაძენზე და 5% მეგობარ ბარათზე. გადაცემის პარტნიორია სუპერმარკეტების ქსელი გვირილა. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.